ეს არის მაგარი. ესე იგი ჩავხვიო რა. აზია და ხარ აზია. ხდება რო open source-ის ტიპი Microsoft-ის რა. უი, დაგივა და ეგეთი რაღაცა არ გამოდის რა. როგორი? რამდენი რაღაცა. ბიჭო, რა გინდა მეგონი ანგრევა. არა. Peace. მიმიშვიში სტანოქთან და ის ის მე. აი ეგეთ რაღაც მინდოდა მეც გამეკეთებინა. ცოტა შორზადექი. ძალიან ახლო მიხვიდე. პრაბეშკა არ გჭირდება იქ. აი ეგ დავემართა მეც. არ გინდა ნახე. აი აი. ნუ ბულიაკ ხრეგე. ნახე რა იფსაკეთებს თუ. ხე დრო იფსაკეთებს ეს. ამაშობ გომე. აა, უშენ ისე ისე ყერო. ეხა მე ხო? დაიჯი. აუტსაიდერ. ვიად მაინც ტექნოლოგიების და შორს ხარ რა. სპორტისგან. სპორტისგანაც. სპორტისგან და ტექნოლოგია. ვა. გავაბოროტეთ. მე ესე მაგ წაქცეული, აი ზუსტად ორი ბოლო იდგა რა და მართლა მაგ წაქცეული. აკატო რეალში. არ რეალში. ოო, ვა, მაგაც რამდენი ხანია ჩარჩები რა. თეორიულად ვიცი, მაგრამ. ერთხელ კიდე დამიდგა ეგრე და მეორე ვერ წავაქცე. აღება თავო. აი რა. უსა სრაფა თუ გაიქნებს, სრაფად მიდის რა. აი შუბლისკენ აიქნია. ხაც რა სტრაფათო ეს როდ თან დახოვაც შევეც. აი ესე შუბლის კონ მე ჩახოვ. Xbox-ი რა არის? ელექტრონში 1000 ლარი თავის Kinect-ით. 1000 ლარი სად? ელექტრონში ოღონდეს არის და არ ამბობ. ანუ Xbox-ი ეს რომელი Xbox-ი ახალია? შეხა ой сандрус ноути да магари ангио на хоздека гамо э аба ицеко ицеко ай моди арги на сва чавц ай сва мартвато აუ რევია, იცი, პროსტა გაგიჟდები ისე რაღაცა. არ დაეხო, აი, აი. არ დაეხო. ეს რაღაც სპანერად აკეთებს. ესე უნდა ხო. ესე მო მო. აი, ესე რო იზავ. ესე ქენი შეზემო. ესე უნდა ხო. მეორე სულ ხაი. აი. გამოდი.